Rise-ი დავთ ქალებს მამაკაცებში. საბედნიეროდ მეცნიერებმა მარადიულ კითხვას პასუხი გასცეს. გამოკვლევების შედეგად დადგინდა 7 რამ, რაც ქალებს მამაკაცებში იზიდავთ. მომხიბვლელი გარეგნობა შეიძლება ქალებთან ურთიერთობისას მომგებიანი იყოს, მაგრამ იგი არც ისე მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ გონიათ. კვლევებით გაირკვა, რომ ქალები სიმპათიურ მამაკაცებს ხანმოკლე კავშირისათვის უფრო ირჩევენ, ვიდრე სერიოზული ურთიერთობებისათვის. ხანგრძლივი ურთიერთობისთვის პარტნიორის შერჩევისას ქალები უპირატესობას მამაკაცის თავდადებასა და ერთგულებას ანიჭებენ. ქალებს მათზე უფროსი მამაკაცები იზიდავთ, რადგან მათ მეტი რესურსი და შესაძლებლობები აქვთ. მკვლევარები ამას ჯორჯ კუნის ეფექტს უწოდებენ. გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ იუმორის გრძნობაც ძალიან მნიშვნელოვანია, იგი ინტელექტუალურობასთან ასოცირდება. მამაკაცები, რომლებსაც ძაღლი ყავთ, ქალებში სიმპათიას იწვევენ, ალბათ იმიტომ, რომ ეს მათ მზრუნველ ხასიათზე მიუთითებს. კვლევისას პაემანზე ქალებმა აღნიშნეს, რომ მათი სიმპათია ყურადღებიანმა მამაკაცებმა დაიმსახურეს, რომლებიც ნაკლებად აკრიტიკებდნენ მათ საქციელს. და ბოლოს, ქალებს მამაცი მამაკაცები იზიდავთ, რომლებსაც რისკზე წასვლის არ ეშინიათ.